პასუხებთ. მაგარი დაბოლილი რო შეჯიმო. რა დაბოლილი ხარ? რაზე მეათე ეკას გააგონეს იმას. ზუსტად ვიცი ვინც არის რა. დიახ. ახლა ტარიელა ტემალაძეს კითხულობ ბიჭო. მე მკითხულობ ეხა? მე ვარ აბა. ჰელო. თუ შეიძლება მიხედა შენ ცოლს და გაგინებს ყველაფერს, ხო ცოლ შვილსაც და სიტყვები. ალო. რამდენ ხანში გამოხვალ ვაიმე? ბაზარი არ არის. კი, ნიჩი ჩემი დედა არ მატირეს იმ ბაზარი არ არის. პროსტა ჩემ საკუთარ სახელზე და გვარზე სიმონ. ხო და სასამართლოში რომ მივალ, ისიც არ დაგავიწყდეთ სიმონ, ბიზნეს იდეა ვიჟა მეიტანა ოჯახში. კაი ხო, რომელიმე ლუკა დამალაპარაკე. ლუკა არც ეს არ ქვია? გაიდება. ლუკა არც ეს არ ქვია. ტობია დაიგენც რა სიმონ. ჩემმა ყოფილმა მეუღლემ საჩივარი შემაქო ტარიელა ტყემალაძეზეო რა. მაგრამ შენ არ ინერვიულო ძმა კაცო. შენ რო დაგიჭირო რა, ხო თუ კიდე ბიჭი ვენებს. შენ გადაგიჭრით. გაეტე რა გამოხვიდე. ნუ. გახსოვს ბაჯო, ჰა? რანაირ დაბადების დღეებს უხდიდით დედაჩემს. ნებისმიერ ცოცხალთანგანც რო შესურდებოდა ძმო, ნეტა მე ვიყო ახლა ემ ძალიან მაგარი ქალბატონის ადგილზეო, იმიტომ რომ ბიჭი იდგა თავის სიმაღლეზე და ყველაფერს აკეთებდა რა. კიდე ბევრს ვიზამძამ. შენ ძალიან მაგარ ძმაკაცს დაურეკე. მერე? გაუმარჯოს ანტონ მეთქი, ძამა. კინოცამ დედაჩემის დაბადების დღეს მე უთხარი. რა შვები თქვი და ოპერაციას ვიგე, არც ახსოვდა ბიჭო. რა იყო ძმა მეთქი? ეს დედაჩემის დაბადების დღეს რო არ დაუმთხვიო კენჭის გავლა, მაგრამ კაი ძმა მეთქი, პრობლემა არ არის მაგი კენჭი გევლის, მაგრამ შენ ვეღარ გევლი ჩემ გვერდში თქო და არ ვიცი ახლა მაგას მე ეწყინა თუ რა, მე აქ არის ძმა. აი, კაროჩე, ეს ძმა და ემას მოუტყრავს ყველაფერს ემის გადმოდების ძმა. კაი ვალერა სად არის? სად არის ვალერა? ვალერა ცხაკაიაში წევიდა. რა ვქნაო შე ჩემაო? ფულიო წინასწარ მაგ და წერილიო. რა გავაკეთო? წადი ბიჭო მე უთხარი. მამიდა შვილიშვილის ქორწილი აქ ეგეთკენ არის. წადი მე უთხარი თქო და მეც გავატანე 30 მანეთი რა. მაგინი ახლა მე კი არ მიცნობენ. მაგრამ იციან ვინც ვარ რა. ნუგო, შენ გვერდში ვარ ყველანაირად. მაგრამ დალევით ვერ დავლევ. დალევა! რა მაგ დალევა კი არ არის ბიჭო, მთავარია ადამიანის შვილობის დაფასება თუ არა. დალევით შეიძლება მე საერთოდ არ დავლიო, გაიგე? აქ სხვა რაღაც. რა გაშვებით გოგო? მოდი ვარ მგზარი, მოდი. აა, ცოტა იმათ, ვითომ იქ დედაშენი საფლავზე მივდიოდი, შენ მოგიტყან. ოხ, რამდენს გოუჩ. აბა მაგა დავაგდე ანკესება რა მექ. სულ არ უნდა მოვდიოდე მე აქ ახლა. იმ არის გამწარებული მყავა, საწყას ჩემ დედამთის. ჩაოხრებო სულით, ჩაოხრებო სულით, მაგრამ რა შემრჩა? დედის ფიჟვის გინებაი. მაგრამ დამჯული ვცემ პატივს. პეპია იყო მაინც. ემ ესე და აღარ გადავახტები ჩემ ბავშვს. სად აგდია თვითონ შენი ბავშვი არ მოდის? დილაზე იყო ამოსული, საცალია სპარტაკი რაც ის დადის დარბის ბავშვი და დედას სოსო და დედას ერაუნდზე ვოლთი. გამამართვით რაცხა. ყველაფერს მარტო ხო ვერ წამოვიღებ. გამოვართვი სპარტაკი. მუხრანი. სად არის ლუდაი? ამ დილას ვერ წამევიდა თუ საერთოდ არ ამოვა? წნევა ქონდა და დავტოვე. უი, წნევა თუ ქონა, წნევა თუ ქონა კაცო. მე ვარ ჯანმრთელი დებილი, დებილი, დებილი. და ეს ახალი საფლავი ვისი არის? უი, ძველი ყოფილა. მეტია ყავას დალევდა კაცი. ეს რა საუკუნო ბლოკი აუხსნია ვიღაც გოგოებს? ბაზარია, პროსტა მაგრა გაგიმატა, მე დღეს ისობით რავი, საქართველოში ვიმყოფები რა. ბაზარი არ არის. შევხვდები. ბიჭო, ყველაფერია. ტობია. ხო, შიში. რას გახარ, რა გაკრეჭილი სახე გაქვს, ბიჭო, ჩემი. შენ ჩემას ნუ მიძახი ხო ბიჭო, მილიონჯერ გაგაფრთხილებ რა, თუ ვაფშე სხვა რაღაცას ნიშნავს რა გინდა ძმა? რა მინდა ბიჭო? შენ ხო ტარიერ ტყემალაძე ხარ? მე? მერე შენ ჩემა. მე ნახე რა ვქენი სიმონ. მეცი? რავი, ჯობია ლოკაცია მაინც ჩამიგდო თუ არა, მაგ ქუჩა რავი, ოთხგან ვიცი თბილისში. ხო და დეინახე ბიჭო. ბაბუა შენი ხო არის ტარიელა ტყემალაძე სიმონ? ტარიელა ტყემალაძე. ხო და მე ხელი მაქვს მოწერილი სიმონ ტარიელა ტყემალაძე და კაც რო კამენ ტარასა სიმონ ტარასიჩის და ისვენეს. რაო ხო არ გაგიტყოს გემმება. ბიჭო, არ შეიძლება რა, მე ნაირად ისე მოხდეს სიმონ და მე ბაბუა ჩემი ორივე ერთად დავჭერ. რაღაცა უცნაურად არასხდა სიმონ. ბიჭებო, მე გავდივარ. რა გინდა? ჩემი ბინის მეპატრონე მოდის და თქვენ ხო არ დახვდებით? შენ მე დილას ბატი ხო არ მოგიყროჭია ჩემი დედა. სოსო მოდი, საუ ეჭველი უნდა ვნახო სიმონ ჩემი ბანკირის მაგაც მე ნატრავა მაგარი კაცი. დაუბრუნე ვალი ძმაო. კაი ხო აი იმიდან ჩამოვალ სიმონ. მაგრამ ვის არ დაუბრუნე 150 ლარი ერთხელ დაუბრუნე. არაფერი აი იმიდან არ ჩამოხვალ სიმონ. არა. კიბეები შევიპარებით ძმა ჩვენ. შენ აქანა დახვდები მაგას. ის მაინტერესებს სიმონ, ჩემი სარაჭკა თუ გამირეცხე როგორც გთხოვე სიმონ, მე არა 30 ხო გავრიცხე, მაგრამ ერთი თხოვნა მაქვს. 150 მეორე რა გინდა? რა და თქვენი მანქანის სანახავად რო წახვალთ, მეც წამიყვანით. მაინტერესებს. შენ ბიძა ნორმალური შენ კი არა სოსოლა წამეიყვანე კიდე სიმონ და ჩემი ის წამეიყვანე ხონი იგავს მე დავითარსი ახლა ისი კარუსი ბრატ არ მიყიდია ჯერ ესე იმან. აბა. მოვედით ბიჭო, მოვედით. გამეიხედი აქეთკენ. აქ არ ვართ. აქ. გაზვრა 10 ლარი ეს თავი პატარა ყვავილებში. მამეც, მამეც. ვა! ეს ორიგინალური თაიგული ულამაზეს თაკუჩის. ბორა ბორადან მომქონა და იქ ერთ კაცს ვეკაჩავე რა ტამოჟნიაზე სამი ისე ვინ გეკითხება ძიმა მე მიმაქვს ადუში მაგის სიმონ და რა შენი საქმეა თქო ხო ასე ხარ რა. მადლობა ალბათ დუტას და ჯეოსებს ხო? მომისმინე ბიჭო, გვანცას თავი დაანებოს შენმა ძმაკაცმა. ვინ ჩემმა ძმაკაცმა? თავს ნუ იდებილებ. გოგოს სამსახური ქონდა, შეყვარებული ყავდა, სწავლობდა, ყველაფერზე გული აიცრუა და ტოქსიკურ ურთიერთობაშია. ვისთან არის? მერე მაგნაირ ურთიერთობაში ვისთან არის? ვისთან? რა გჭირს, რა ვერ იხსენებ? მამა რო ყავს მილიონერი. მე ჩემ ძმაკაცს ყავს მამაი მილიონერი, ნუ გადამიე, ვინ არის მითხარ? მამული. განცულას უყვარს ტანჯულაა? დღესვე დაელაპარაკე, თორე განცხადებას შევიტან და თქვენს თავებს დავაჭერინებ. და რისი გულიზე დააჭერიებ? რისი გულიზე დააჭერიებ რას ეტყვი? რისი გულისა და წარმატებული გოგოს ცხოვრების განადგურებისთვის. და მაგაზე იჭერენ? კი. მამიხადი ახლა თაკუჩი ხარ, მაკუჩა, გამოგიღე ფიშ, მოგაწო, მოგათხრიზა, მაგ და დავაკონებ ეხა ხელეს და მიდე, მიწერე იქ საჩივრები, მიჩვია ტარიელა ტყემალაძე თქოს იმა. შენ ტარიელა ვიღაცა გონია შენე ტარიელა ტყემალაძე ისე. ჩემი ტარიელას ოხ. თუ გინდა, სახლიდან წამოვალ და ერთად ვიცხოვროთ. ესე იგი, ერთი შაურმა მე კი უნდა გადამაყოლო ძალიან და გოგო, ცოლ-შვილი რომ მდომოდა მე, სიმონ, ანგელოზივი ცოლ-შვილი მყავდა სიმონ. მით უმეტეს, შემოსავალი ჩემოგონა თავისი. ცოლ-შვილი. კაი, არ ვიჩხუბოთ რა. ხო და ნუ მოჩხუბე და წადი წვენი დეითრია სიმონ და კვილის შირები გამოაყოლე კი. კაცუა შაურმა უთხარი კიდე. მოდი, ვარ. ეგ გარგებს არავინ არაფერს მოდი. ცოლი, ცოლი, არა. ხო ტოპი. შენ ჩემოს ნუ მიზაღიტყო შესირო. ერთი პატარა, არა, ერთი დიდი შაურმა მომეცით. აა მოვალ, კაი. კაი. რაღა შვები გოგო? ავდე მეშალა. დედა რუსლანი, შენც აქ ხარ? მაგრამ შენ რა დაგავიწყებ და დედას კარქო ბიჭო და კარქო შვილო, რა ხარ? რა ხარ ძმა? კარგად. გაუმარჯოს. რუსლანა, რა მოკვდები ეგ თავი სტადიონივით? სპარტაკა! ბაკალი და ღვინო მომიტანე. მე ვტანე მე, მე ვტანე სპარტაკი. ეს ვინ არის? ეს ვერ იცანი ბიჭო, სპარტაკი არის ჩვენი ქვედაკუთხელი, ბავშვობაში რო ვაწვალებდი ხოლმე. გეიხსენე, გეიხსენე. აა გამახსენდა, როგორ დავბერებულ ვარ. თუ დაბერებულ ხარ, მაგრამ ეგერ მიუწექი დედა შენს. სუფრას გავშლი. ეს ბიჭო მოდი მე მეხმარეთ, მოდი მე მეხმარეთ. მოდი მე მეხმარეთ. მოდი, მოდი, მოდი. ეს. ახლა მე იქნება, დაიცადე, დაიცადე, გავშალ იმას ვთქვა, ჩემი შილი არ წამოვა, აპად არ მეგეხმარება ახლა აქ. აბათ იყო გოგო, ხო, აბა, აბათ. მე რატო ვარ აბათ? ხო არ ავისელოდები რუსლანი ერთი ის მე არა, არავის. ახლავე, ახლავე იქნება ყველა, ახლავე, ახლავე. კაი, კაი დღეები. მამეცი, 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 საინები საფლავზე გავაქცევ. ნუგზარ! მოდი გავშალე სუფრაი, მოდი. მაცადე საფლავებს ლოცავ. დალოცე, დალოცე. სხვა ხო ხარ კაცო, ჯანმრთელად ხო. მთავარი ეგ არის. მთავარი ეგ არის. მე იფიქრე, მე იფიქრე, ჩადგი ძირს. ეს და და არ წამამიღია ჩემი სიკვდილი. უი, აგერ არ არის. კარგად მოვჩერჩე. გაიხარეთ. ტოპი, მოდი შენ ჩემა რასი ბუტები არავინ არ დაგიჭერს ნუ გეშინდი. სადი ბიჭო მიხედე საქმეს ჩემ. როგორ მოგეცემათ? არა, რაჭის მოუწონარისა. მადლობა თანამშრომლობისთვის. როგორც შევთანხმდით დათქმულ ვადაში ჩამოვიდა. იასნი. ხო, ახლა შეგიძლიათ შეამოწმოთ. საკუთებ შემდეგ მოვაწეროთ. რა თუნდა შემოწმება, სიმონ შეყარა ტურისტები არაზე ითქვი. ტურისტი ხო არა ვიყავ ჯიგარო? არა. მე ოფისში ვიქნები და იქ მოგზაურობ. გაიხარეთ. გავაძრობ ვიღაცას რა ვიცი. ბიჭო. ა. აბა იკაოსი ჩამოდისო სიმონ. გავაიკარუსოთ ბრატ. როგორი? იკაოსი ვერ აი, მაგრამ მაშნი მინივენი აი ისი. არის ბრატ, ჩემი გოჯა, ნელა. წამოდი, მიდი. კიდე ვიფორმაციო. ბიჭო, თუ რაღაცა ორ რეისს გავაკეთებ შენ ჩემას. აა, ორ რეისს კი არა, ვინ ზარდება ეგ ბიჭო. ნუგზარ, მოდი, უნდა მახვეწნო მაინც და მაინც. ბუხრანი დაანებეთ და ვერაფერს ვერ უგზამ მასე ხელით მაგას. მე აქ ნებისმიერ კუტაკუტაკას ჩემთვის ძალიან დიდი პატივი აქვს ნაცემი და რა ვახარ? კარგად. დედა რა შვები? მოდი ბიჭო დამისხი ერთი ჭიქა. კარგი. დიდება უფალს! გაგიმარჯოს. მადლობა ღმერთს რომ ამდენ სულში ჩაფურთხებას უძლებ რა. დიდება უფალს მოგიდე ჭიქებს ხელი. დამისხი ბიჭო მოდი აქ. დაასხი. დღეს არ უნდა სვამდე შენე და კაი ძმო, არა პროსტა მოღიკვდება შენც დედა იბაჭო და მერე დაგაფასებ მასე მეც. თუ ჯვარის არიან უგზარი. ძე! მოგილოც ამ დაბადების დღეს. დედა. დედა ხარ რა? რა უნდა გითხრა? მართლა გაგიმარჯვეთ იმ ქვეყანაში. შენ კაცო, ყველაფერი გინდოდა რომ ძალიან კარგად ყოფილიყო. პროსტო ისე მოხდა რომ ალბათ მე გადამყევი თან და ვეღარ მოახერხე ნებისმიერ შვილთაგანისთვის რომ ბოლომდე გესწავლებინა ის სიყვარული. მადლობა კაცო ქალაქის ბინისთვისაც. პროსტო საერთოდ რო არ დაგეტოვებია. არაფერი ჩემთვენ მე მაინც ამოვიდოდი აქ შენ საფლავზე და შენ საფლავს მოულელს მაინც არ დავტოვებდი, სანამ პირში სული მიდგია. გაგიმარჯოს რა. დამისხი ბიჭო. დასხი. ერთი წუთით. რა უნდა ლუიზა? სალაპარაკო მაქვს თქვენთან. დაგველაპარაკე რამე, ჩემი დალევა რაში გიშლის დღეს პირიქით. რაც უფრო ნაშვამი ვიქნები და ფრთაში გარტყმული მით ნაკლებად მეტკინება გული. დალიოს, გისმენთ რუსლანი. მე მინდა მოვეფერო მოსკოვში მივდივარ. და ხო არ დაგეჭირას რუსლანი ისევე? სახლს ხო არ ყიდი ძმა? ეხლა მალაპარაკებს თუ? დააცადეთ ბიჭო, კაც ლაპარაკებს. მიდი, გისმენთ ჩემა. ძმა, მიდი. ვილაპარაკე. ხო მაგარი არის ძმა, მას გაფიცებ. ბიჭო, ბაზარი, ეს ხო რა წინაზე უფრო მაშ 10000 ლარში უფრო მაშ სველოდებოდი ისე რა. მაშინ მძღოლები და უპირატესობა გვყავს. მობრძანდით, აი აქ მოვაწერეთ. მობრძანდით, შენ გეუბნები ჩემ. ოპა. სიოტოპია. ჩაბარდა წარსულ ჩვენი უბედური დღეები ბრატ. მე ვარ მაგის გარანტია სიმონ. მეც ძმა. ჩემი ფიზიკურად ვერ ხვდები სიმონ ნაცი რამ შეიძლება შეგმიშალოს ხელი ბრატ ჩემი. ვერაფერმა სიმონ, ვერაფერმა ყველას გდოულით ზევიდა სიმონ. ეს მანქანა იყიდება ხო ძმა კაცო? კი, იყიდება. აუ საღო, ტოპია თუ მევასა შეიძლება დღეს ვერ დაიმეთრიო მოზეშვილი. ხო, კაშა ჩემმა მაგნაი, კაი გამოგვ განებე თავი. ეს ვაფშე სხვა ფერში არის ბრატ, ჩემი კოჭი გვარ გასაღები დამითრიე კაცურად. კარგით. ერთი წამი არ მოვუტანოთ. მამიტანებ რა. არა, ნუ გერიდებოთ, შეუძლიათ ეს დროები გაატაროთ. შეუძლია, ხა. კაი. მოვკრუგამ და მოვალ წუთში ტოპია. ოღონდ თქვენი პირადობა დამჭირდება მანამდე. აუ, პირადობა, ტოპია. აა. პირადობა გაქვს ჯიბეში სიმონ. ბიჭო. მე მიფორმებ. მე რას გიფორმებ ჩემ მაკითხია. აა იყოს ჩემ სახელზე ბაზარი. არი ჩემი. პანჯექს. ჰა გინდა შენ ჩემ. მოდი დაჯექიშე ჩემ. ეს რა ფერი გიქება ძმაკაცო? აა კნოპკებზე ყოფილა. მე თქვენი სახლიდან გაყრა არ მინდოდა. რაში გენდომებ? მაგრამ 27 წელი ციხეში ვიჯექი. თქვენ ერთი არ დაგირეკიათ და არ მომიკითხეთ. ვის არ მოუკითხი ხარ ძმო? მე არ მომიკითხია, მე. შენ მოგითხრა და შენ ვის არ გითხულობ, ეს ის კი არ არის. გავაგრძელებთ საუბარს. ილაპარაკე, მიდი შენ მოგითხრა. კაცს დააცადე ხო? მე თქვენი არაფერი არ მინდა. რა გენდომება ჩვენ? მე არა მინდა. მაგრამ რომ ჩამოვედი, ისეთი სცენარი დამიდგით და სცენები. მე არ ვიცი ეს რა იყო. ერთი ბოდიში მოგეხადათ ჩემთვის, ერთი ბოდიში. ბოდიში, რუსლანი, ბოდიში, ბალშოი ბოდიში. არაფერი არ მინდა თქვენი. სახლიც თქვენი იყოს და კარიც. მომიკითხეთ და დამირეკეთ. შენ შამეგევლე მე, მოდი უნდა ჩაგეხუტო. ჩახუტე შესაქმნელი, მოდი, მოდი ნუგზარი, მოდი. მოდი. მე ბიჭო. მოდი, მოდი. მე ბიჭო დედის სრაგი ვაგინე ნახევარ საქართველოს შენი გულისთვის. მოდი, სურათს გადაგიღებთ, მოდი. ტანჯulis გაუგზანი. გაით გოგო გაჩერდი. ის ამ წყის ძმა რო არ ყავდა, თქვენაირი ძმობა რო არ აქვს. ჩემ ძმამ უნდა და შენთან მოსვლა დედა. ტობია, რა არის იცი მოზიდე? მოდი დაჯიბი. არ გინდა. არ გინდა, ხო, დავაი. ადექი ნუ მგზარია ხა, ადექი წევიდეთ, ადექი წევიდეთ სახლში. და ტირის ბიჭო, თქვენი ძამი, აი რანაირი გული აქვს. მე მგონი პერიცი შემიფინდა გოგო ეცხვიში. შესაქონე როგორ შენ მიეწი დედაში 100 წლის მერე. შენ მაგ. ტობია, წამოდი ბოლო ჯერ გეუბნები ინანებ ჩემი კუჭი ხორტე. ბაჭია, არ მოდიხარ, წავიდა სულ ყველა. მოვალ ლუიზა ახლავე. ხო ხედავ, არ ვსვავ. მაგას მელაპარაკები? არა საჭირო იყო შენი აქ გამოჩენა საერთოდ. ცუ! ცუ! ჰა? კაი, დაიკიდე შეჩემა. სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ. შენ რა მიხოდი მე გენაკლებ ბრატ. მე გეკითხეთ მაშინ ბრატ, ცოტა დაგეხარჯა ბრატ, ერთი პერე დარჩა ბრატ. მე ვიდა ტოპე და წევიდა ბლატო და ჩამომიყალიბე შენი პიროვნება, მიდი ამიხსენი მოგისმენთ კამანდა. ვინაი ტოპე და ვინაი ტანჯულა ქეიცი არა და მარასა დაბოდა არასი პაროდა ვერავინ გეიგებს ბაზარი არ მინდა ამათთან. მასა გვისმენს ბრატ. ტანჯულა და ტოპია ევროპიდან მოდიან, ჭია თუ რა ჯობია, უფრო ჩვენი პონტია. ტანჯულა ტოპია ბავშვობიდან მოდიან. რამე გინა? მოდიან. რამე გინა? მოდიან. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ ვერ გევიმართეთ ვერ, მაგრამ გევიმართებით ჩვენც. დიდი გეგმები გვაქვს ჩვენ ყველაფერი წინ არის ჯერ, გევიმართებით ჩვენ. ტოპე არ ასწორებს არ უტარებს არის ფაქტი. ასეა რა. შეთესლო ვაჟა ფშაველაზე რა თქვი? რა გეგონა რო გევიმართეთ და გავქრი? რამდენ ხან გელოდეთ ვინმე რამეს ჩაყრი? დაბრუნებულა ტოპე ტანჯულა ისევე ვარ ძველებურად.